მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. შეგახსნემ თვალი შეგიძლიათ გვადევნოთ ჩვენ ინტერნეტ ეთერის საშუალებითაც. სანამ უშუალოდ დღევანდელი თემების ანონს გაგაცნობთ მე ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაგიძე, ჩვენ გვინდა გამოეხმაროთ ძალიან ტრაგიკულ მოვლენას, რომელიც ქობულეთში მოხდა. გამარჯობა. ჰეშტეგის ფარგლებში არაერთხელ გვისაუბრია ქალთა ჩაგვრის, უთანასწორობის, ძალადობისა თუ ფემიციდის შემთხვევების შესახებ. გვისაუბრია არსებულ სისტემურ პრობლემებზე, სოციალურ თუ კულტურულ გარემოზე, რომელიც უფრო ხშირად მოძალადის დამნაშავის მხარეს იჭერს და გულგრილად ითვლის ძალადობის შემდგომ დაღუპული გოგონებისა და ქალების სტატისტიკას. სამწუხაროდ, რაოდენობრივი მონაცემების მიღმა კვლავ რჩება უყურადღებოდ გულგრილად დარჩენილი დანაშაული, შიშები, განცდები და გარემოებები, რაც ისევ და ისევ ერთ დღეს სტატისტიკის ნაწილი გახდება და კვლავ გავიგებთ საინფორმაციო საშუალებებით დაღუპული გოგოს ან ქალის ამბავს. ამჯერად 14 წლის დაღუპული მოზარდის შესახებ მივიღეთ ცნობა. 14 წლის გოგონა სავარაუდო სექსუალური ძალადობის შემდეგ თვითმკვლელობის მსხვერპლი აღმოჩნდა. 14 წლის გოგონა, რომელიც ვერც ბავშვთა უფლებათა კოდექსმა, ვერც შესაბამისმა პასუხისმგებელმა უწყებამ და ვერც საზოგადოებამ ვერ გადაარჩინა. ზუსტად ახლა თბილისში დაღუპული ბავშვის სიმბოლური სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს. ძიმე შესავალი გამოგვივიდა, მაგრამ მომხდართან შედარებით მაინც გაცილებით მსუბუქია. ახლა კი გადავიდეთ გადაცემის ანონზე. დღეს ორ ძალიან მნიშვნელოვან ინტერვიუს შემოგთავაზებთ ფსიქიკური ჯანმრთელობისა და რუსული ოკუპაციის შესახებ. შესაბამისად, პირველი ინტერვიუ ფსიქიატრ ნინო მახეშულთან, ხოლო მეორე ვაჟა გაფრინდაშულთან ჩავწერეთ. გარდა ამისა, პაატა ზაქარიაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. მიმოვიხილავთ გახელაძის დაკავებას და სასამართლო განაჩენის შემთხვევას. არ გადართოთ, დარჩით მომდენო 45 წუთის განმავლობაში ჩვენს სახლზე. რუსული ოკუპაციის ამჟამინდელი ტყვე ზაზა გახელაძეა. ზაზა გახელაძე 2020 წლის ივლისის შემდეგ ტყვეობაშია. ის სხვილოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე ცეცხლსასროლი იარაღით ფეხში დაჭრეს და დააკავეს დე-ფაქტო ხელისუფლება მას ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევასა და სამხედრო მოსამსახურეთა სიცოცხლის ხელყოფის მცდელობაში სდებს ბრალს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ინტერვიუ ჩაგვეწერა ვაჟა გაფრინდაშულთან, ადამიანთან, ვისი დაკავებაც ზაზას და კიდევ არაერთი ადამიანის მსგავსად რუსულ ოკუპაციასთანაა დაკავშირებული. ტყვეობაში ყოფნის პერიოდის რუსულ-ქართული ურთიერთობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ცხოვრება ადამიანთა ჯანმრთელობის მდგომარეობა და სახელმწიფოს ნაბიჯები. სწორედ ამ საკითხების შესახებ ვესაუბრეთ მას. მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ ჩვენთვის ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ თემაზე. სოციალური ოკუპაცია და ზოგადად რუსეთის მტრული და არაადამიანური დამოკიდებულება ჩვენი მოქალაქეების მიმართ. ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ უკანონოდ დაკავებულ ჩვენ თანამოქალაქეს ზაზა გახელაძეს 12 წლით პატიმრობა მიუსაჯა. შეგახსენებთ 2020 წლის 11 ივლისს ზაზა გახელაძეს ხვილოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევის ბრალდებით დააკავეს. ცეცხლი გაუხსნეს, ფეხში დაჭრეს და სხვათა შორის დე-ფაქტო ხელისუფლება სამხედრო მოსამსახურის სიცოცხლის ხელყოფის მცდელობაშიც კი დაბრალს. 18 წლიდან 6 თვით პატიმრობა შეუფარდა 7 თვის წინ უკანონოდ დაკავებულ ზაზა გახელაძეს ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ. დე-ფაქტო ხელისუფლება მას არარსებული საზღვრის უკანონო კვეთას და მესაზღვრეებისთვის ცეცხლის გახსნას ედავება. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ვაჟა გაფრინდაშვილის ამბავიც, რომელიც ოსმა სამართალდამცავებმა იგივე მიზეზით დააკავეს. გვახსოვს მისი პრინციპული განცხადება, სადაც ის ამბობდა, რომ დაკავების დროს ის არათუ სხვა, არამედ საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე იმყოფებოდა. საბედნიეროდ ვაჟა გაფრინდაშვილი დღეს თავისუფალია, თუმცა სამწუხაროდ ჯერჯერობით იგივე ბედს არ იზიარებს ზაზა გახელაძე. ვაჟა გაფრინდაშვილი დღეს ჰეშტეგის ონლაინ სტუმარია და ის ჩვენ კითხვებს უპასუხებს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ყველაზე კარგად ახლა გესმით ზაზა გახელაძის ცოტა ხნის წინ საკუთარ თავზე გამოცადეთ, ასე ვთქვათ, მსგავსი შემთხვევა. როგორი შეგრძნება, როცა საკუთარ ქვეყანაში საზღვრის დარღვევის ბრალდებით გაკავებენ? აი ამ კითხვით მსურს დავიწყოთ საუბარი თქვენთან. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ასე უნდა არ არის და სულაც ნელა წარმოსადგენია 21 საუკუნეში ევროპაში ასეთი ფაქტები რო ხდება.
სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს საშუალება ავირჩიოთ მეზობლებს. მეზობლებს გულისხმობ ქვეყნებს, რომელიც ჩვენს გარშემო არსებობს. ალბათ საქართველოს ფედერი იყო და ჩვენ ჩრდილოეთ ხალხს მეზობელი, რომელიც მუდმივად ცდილობს თავის გარშემო არსებული ქვეყნების დაპყრობას, დაჩაგვრას, მიერთებას და მათი იდენტურობის გაქრობას. აი ამ სიტუაციაში ვართ მოხვედრილი და ყველაფერი ეს არის ოკუპანტი ძალის გამო გამოწვეული, რომ საქართველოს მოქალაქეებს უწევთ საქართველოს ტერიტორიაზე ტყვეობაში ყოფნა. საკმაოდ დიდი ხანია გასული თქვენი გათავისუფლებიდან. როგორ შეაფასებთ იმ პერიოდს, რა გავლენა მოახდინა თქვენ ცხოვრებაზე, რამდენად ძიმედ გასახსენებელია ის დღეები, როცა დე-ფაქტო ხელისუფლების ტყვეობაში იმყოფებოდით? მესმის, რომ თქვენი სიმტკიცე და პრინციპულობა შესამჩნევი იყო საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, მაგრამ იყო თუ არა ტრამული ეს თქვენთვის მაინც? ნებისმიერ შემთხვევაში თავისუფლების შეზღუდვასთან გვაქვს საქმე, ცხადია? პრესა, ინტერნეტში, ტელევიზიაში, პრესაში თუ ვთქვა, მესმოდა რომ დააკავეს ეგეწოდებული საზღვის დარბევისათვის 3-4 დღის მერე გამოუშვეს და ამ ადამიანზე ინფორმაცია იყო მხოლოდ დაკავებისა და გამოშვების შემდეგ. თქვაც მე ჩემ შემთხვევაში ალბათ ცოტა უფრო დიდხანს გაგრძელდა ეს საუბრები, ალბათ ამაში ჩემი ბრალიც არის, რომ კონეს და სხვანაირად მივიღე ეს ჩემ თავზე და მე ვთვლი, რომ ალბათ როგორც ყველა ჩვენთაგანი საქართველოს ნებისმიერ მოქალაქე, ასევე საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური ორგანიზაცია იქნება თუ სახელმწიფო სტრუქტურებმა, ეს უნდა გავითავისოთ ყველა ჩვენთაგანმა და ურთიერთ ხარდაჭერით, ერთმანეთის დახმარებით ეს პრობლემა რაც შეიძლება მალე და ჩვენთვის სასიკეთოდ რომ გადაიჭრას, რომ ხვალ ჩვენ აღარ დაგჭირდეს ლაპარაკი იგივე საკითხებზე, რომ ვთქვათ დააკავეს საქართველოს მოქალაქე ეგრეთ წოდებული საზღვის დარბევის გამო და დააკავებინ ოკუპანტმა, რომელიც შემოჭრილია ჩვენ ტერიტორიაზე. სტრასბურგის დადგენილების მიხედვით, უკვე თვითონ ეს დადგენილების და მიხედვით ეს უკვე დანაშაული არის, თქოთ, რაც ხდება დღესდღეობით ამ ოკუპირებულ რეგიონში. რუსეთი არ წყვეტს სოციალურ ოკუპაციას, ეს ყველაფერი წარსულში არ დასრულებულა, ხო? დღესაც ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ. კარგავთ სოფლებს, კარგავთ ტერიტორიებს, დროთა განმავლობაში ადამიანებსაც და მაინც საზოგადოებაში ნათლად არ არის ჩამოყალიბებული ის აზრი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთი არის ჩვენი მტერი. აი, რაში ხედავთ პრობლემას, რატო ვერ გავითავისეთ კარგად ეს საკითხი? იმიტომ სამწუხარო ალბათ ბოლო 20 წლიანი საქართველოს მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე, დაწყებული 90-იან წლებიდან დღემდე, ალბათ ერთი წელი საქონია ცნარი პერიოდი, რომ საქართველოს ძალიან დიდი პრობლემების წინაშე არ დგარიყო და არ დასჭირებოდა სხვადასხვა პრობლემების გადაჭრა. თუმცა ჩემი აზრით, ალბათ ყველა ჩვენთაგანზე თავად უნდა იყოს საქართველოს ერთიანობა და მთლიანობა. სანამ ეს პრობლემა არ გადაიჭრება, იქამდე საქართველოს გაფრთხილება შეუძლებელი იქნება. ყოლება მინიმუმ 500,000 ტოლილია. სანამ ეს ადამიანები თავიანთ სახლას არ დაებრუნებენ, იქამდე ალბათ შეისაშველი ალბათ არ იქნება. ყველაზე ცუდი ის არის, რომ ხდება მხოლოდ მიჩუმატებამ საკითხების, შეიძლება წელიწადში რამდენიმე დღე, რომელიც დღეს ხდება ისე გამონათება, რომ აფხაზეთი საქართველოა, რომ სამაჩაბლო საქართველოა, და აკავშირი მოქალაქე აწყდება ერთი და ორდღიანი პრესაში იქნება, ინტერნეტში, ტელევიზიაში ხმაურობ და მეორე დღეს ისე მიჩუმატებულია ყველა საკითხი. მე როგორც ექვს ხშირად მისცემ ხოლმე კონსულტაციების დროს საკმაოდ ბევრი მოდის აფხაზეთთან, ასევე სამაჩაბლო ტოლილებიდან. ბოლო პერიოდში უკვე მათ მისამართი უწევიათ მათი რეალური საცხოვრებელი და არა ის, სადაც რაც არის მათი. ეს არის პირველ რიგში ალბათ სახელმწიფო შეუძლია ორი მისამართი მიუთითოს. ერთი რეალური, რომელიც არის ნამდვილად მათი, სადაც არის მათი ოჯახი, მათი სახლკარი და მეორე, სადაც დროებით ცხოვრობენ.
აი ეს არის ყველაზე ცუდი. იგივე რომ გაუქმდა, ვთქვათ, აღარ არის დეპუტატები ახალგორის, ხინვალის, აფხაზეთის კვოტით, ხო? და მის მოსახლეობა უკვე იმ რეგიონებში შეიყვანეს, სადაც ისინი ამჟამად ცხოვრობენ. კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს მინდა შევეხოთ. ყველაზე უკეთ იცით ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრები ადამიანების მდგომარეობა. რამდენად დეფიციტურია მათთვის ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობის საკითხი? საკმაოდ მძიმე სიტუაცია არის, ახლა გასაკვირია არც არის რომ მოკლებული არიან კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას და ვთქვათ აი ესეთი გასვლითი აქციები მათთვის ასე როგორ გითხრათ აი ხნეობასაზღვრით იმიტომ ისინი ხედავენ რომ ახსოვთ და არავის ნებათ. გამონაკლისი შემიძლია გითხრათ, ეს არის სოფელი ზემონიკოზი, სადაც ამბულატორია, შეიძლება ითქვას, რომ არის, ალბათ თბილისის არც ერთ პოლიკლინიკას არ ჩამოვარდება. ესეც არის ამ ამბულატორიის ხელმძღვანელის დასახურება, იმიტომ რომ მაქსიმალურად რაც არის საშუალება სახელმწიფო სტრიდან და ასევე ჩვენი პარტნიორი ქვეყნების სტრიდან მათი დახმარებით მოწყობილი არის თანამედროვე ამბულატორია, სადაც შეიძლება ყველანაირი კონსულტაციების და მცირე მანიპულაციების ჩატარებას და აღსანიშნავია, რომ ამბულატორიას მეორე სართულიდან ცხენავი ჩანს ხელისგულს. ნიკო ახალგაზრდა ექიმია, რომელსაც ჰქონდა საშუალება, რომ თბილისში დაეწყო სამუშაო, მაგრამ ჩავიდა თავის მშობლებთან, თავის ბებია-ბაბუასთან, არ მიატოვა თავისი კუთხე და დღესდღეობით ზემონიკოზის ამბულატორიას შეუძლია მოისახოს იმ რეგიონის დაახლოებით 5-10 სოფელსაც კი. იმდენად ხარისხიანი აპარატურით არის მოწყობილი. რაღაც ერთი თვისი დაამონტაჟეს ციფრული რენტგენი, რომელიც შეიძლება ბევრ სხვა ქალაქებშიც არა აქვთ პოლიკლინიკებში. თან ეს კითხვა იმიტომ დაგისვით, მახსოვს თქვენი დაკავების პერიოდში იქ ადამიანს უწევდით სამედიცინო დახმარებას, ხო ეგრე იყო? და თან ხო ცდელობა. ცდელობა უფრო სწორად კი ბატონო, არ მოგეცათ ამის საშუალება. ბატონო ვაჟა, დეოკუპაციის გზად რა გესახებათ თქვენ? საერთაშორისო აქტორების გარეშე განხორციელებათი გონიათ თუ არა ამის მოხდენა? რა თქმა უნდა შეუძლებელი იქნება ჩვენი პარტნიორი ქვეყნების დახმარების გარეშე და ამიტომაც ყველა ჩვენი პარტნიორი მე როგორც ეს ადრეგორი და რუსეთს მარტო უნდა ელაპარაკებს. მარტო ერთიერთზე დალაპარაკება ძნელია და ვერ მოგვიწევს ბაბაიას დაცახება და ნუ რაღაცა უკანო დაეხიათ ხო ჩვენ წინაპრებს. შეიძლება როგორც ქართველი საქართველოს მოსახლეობა ოფელიყო შეიძლება 10ჯერ უფრო მეტი, მაგრამ დაკარგული გვექნებოდა ის ძირითადი რისთვისაც შეიძლება დავიყოლა. ბატონო ვაჟა, ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ აი კულტურა ან სპორტი თითქოს დაცლილია პოლიტიკისგან და ქვეყნებს შორის ურთიერთობის დალაგება ამ ორი სფეროს საშუალებით მიღწევადია. როგორ ფიქრობთ, არსებული ვითარების გათვალისწინებით არის რეალობასთან ახლო სამგვარი დამოკიდებულება? მაგალითად მოვიყვან ქართველი მომღერლების ვიზიტები რუსეთში და პირიქით. შეიძლება სპორტსმენები თვითონ არის პირადად ჩართული პოლიტიკაში და თავს არის სასურველი, იმიტომ მათ თავიანთ სპორტში უფრო მეტის გაკეთება შეუძლიათ, უფრო მეტის იკეთეს შეიძლება მოუტანონ თავიანთ ქვეყანას, მაგრამ ნებისმიერ სპორტსმენის გამარჯვება, ეს არის ქვეყნის გამარჯვება და მოსახლეობისთვის და ქვეყნის ავტორიტეტის აღმავლობა იქნება. სპორტი და ხელოვნების ბრძოლისობა დაბრუნდა წარმოვიდგინოთ, მაგრამ პოლიტიკის ბოლომდე გამორიცხვა, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნება. ისევ დაუბრუნდები ზაზა გახელაძის თემას, თქვენი აზრით რა ზომებს უნდა მიმართოს ახლა ხელისუფლებამ იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად იყოს ზაზა თავისუფალი და რამდენად არის მნიშვნელოვანი ამ დროს სამოქალაქო აქტიურობა, თუნდაც ჩვენი მოქალაქეების მედიის მხარდაჭერა და აჩქარებს თუ არა ზაზას გათავისუფლებას ეს ყველაფერი და ოჯახთან ხომ არ ქონიათ კომუნიკაცია გამოცდილების გაზიარების მიზნით? კი, რა თქმა უნდა, ოჯახთან დღესაც ოჯახი იმედიც არიან, ალბათ ისე რომ სიმართლე საბოლოოდ გაიმარჯვოს, მაინც ბოდეგალის დროში იწელება და ფსიქოლოგიური ძალიან დიდი სტრესია მეუღლისთვის, შობლებისთვის და უფრო ყველაზე მეტად შვილებისთვის. მაგაზე უფრო უბედურება რა უნდა მოხდეს, რომ დაჭრილი შვილი
უდანა შაულო შვიდი შეა იქად ზიზა დღეს კიდე გამოგვიცხადეს რომ 12 წელი ნახევარ იმისის ამაზე უარესი რა უნდა მოხდეს შემცხოვრებაში გამოგებინეთ ხალხო 58 წლის ქალი ვარ და რა უნდა ვნახო ამის მე ჩემი შვილი ესე იგი მე აღარ უნდა ვნახო სამუდამოდ და იქ იქნება რამდენი წელი ვისაცხოვრე სამოქალაქო აქტივობა აუცილებელია ვიტომ რომ თუნდაც ვიტომ რომ დღეს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მთავრობა პირველი განცხადება გააკეთა ზაზა გახელაძის სასამართლოსთან დაკავშირებით. აქამდე არც ერთ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საინფორმაციო გადაცემებში არ ყოფილა არავითარ ინფორმაცია ზაზა გახელაძის შესახებ. მაშინ რაც დაიწყო საზოგადოების გააქტიურება ამ საკითხთან დაკავშირებით შემოგვიარეს ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ასევე იყო რეაქციები შეიძლება უკვე დაგვიანებული ჩვენი მთავრობის მხრიდანაც თუნდაც ის ფაქტი რომ უკვე მათ თქვეს რომ ეს ფაქტი არის უკვე იმას ნიშნავს რომ მათზე ხდება რაღაც ზეწოლი რა თქმა უნდა სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მთავრობა ბიბილოვი ასხვანი მისი მოსამართლე იქნება თუ პროკურორი აბსოლუტურად არაფერს არ წყვეტავს ცხელვაში იქ ყველაფერი ძინასა იგეგმება რუსეთში. მათ ჩემი აზრით უკვე შიდა საკითხების გადაწყვეტაც არ შეუძლიათ, რომ იქ არის ერთი კლანის მართვა და ხდება კლანის შორის ბრძოლა, რომელიც კლანი ჩაიგდებს ხელში იმ დახმარებას, რომელიც რუსეთის მთავრობიდან მიდის ამ რეგიონში. გასაგებია. ბატონო ვაჟა, საუბრის ბოლოს შევაჯამოთ როგორ გესახებათ ზოგადად რუსეთ საქართველოს ურთიერთობა მომავალში. სხვადასხვა ხელისუფლება, სხვადასხვა სტრატეგია ჰქონდა ამ კუთხით. რა იყო მათში თქვენთვის ყველაზე ახლობელი და მისაღები და რა არ უნდა განმეორდეს არცეთ შემთხვევაში? ალბათ პირველ რიგში ჩემი აზრით მე ვფიქრობ ასე და ალბათ არ ვიცი მართალი ვარ თუ არა ის უკვე გაირკვა კიდევაც საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ გადაფრენილ დაუშავები. გარდა ერთისა რომ გვიწოდა დამოუკიდებლობა და ეს დამოუკიდებლობა მოიპოვოთ. რაც ჩვენი უფლებაა თავისთავად. ხო, რა თქმა უნდა. და დანარჩენი უკვე აქ არის რუსეთის ხელისუფლების ეს დანაშაული და ჩვენ რაც არ უნდა დავათვოთ სიტუაცია რუსეთთან ჩემი აზრით წარმოუდგენელია რომ იმის გამო რომ ჩვენ დავუთმობთ და დავათვობთ ურთიერთობას რუსეთთან ისინი დათმობაზე წავიდნენ არც მე ალბათ არც ქართველს რუსი ეროვნების ადამიანებს არავითარ პრეტენზია არ აქვს ხო ცალკე ადამიანს ხო ჩემი პრეტენზია არის რუსეთის მთავრობისთვის რომ ეს მთავრობა ცდილობს მუდმივად საქართველოს დაკნინება, საქართველოს ტერიტორიის მიტაცება და საბოლოო მიზანი აქ ალბათ როგორც პუტინს საქმეა თქვამი რომ მეოცე საუკუნის ყველაზე დიდი დანაშაული იყო საბჭოთა კავშირის დაღვევა და ალბათ მიზანი აქ აღადგინოს პუტინის საბჭოთა კავშირი. როგორ მოახერხებს მაგას არ ვიცი, მაგრამ მე პირადად გარმედა და ალბათ ვერ გიყვი რას ვიზა თუ მოგვიწეს ესე რუსეთის ერთ-ერთი გუბერნია გადაქცევა. ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ არც აფხაზეთში და არც სხვა რეგიონში მცხოვრები მოსახლეობა. იქ მცხოვრები აფხაზი, ოსი, ქართველი თუ რუსი თუ სხვა ნებისმიერი ეროვნების მოქალაქე ყველანი არიან მწევლები. ყველანი არიან რუსეთის იმპერიული ზრახვების მწევლები და იყენებენ მათ საქართველოს დასაქუცნასებლად და საქართველოს დასაშინებლად. ეს არის საქართველოს გულში ჩარჭობილი მახვილი, რომელიც შეუძლია ნებისმიერ მიმართულებით გაისროლოს საჭიროებს და მიხედვით და ყოველთვის შეგვახსენეს, რომ მე აქ ვარ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვაჟა ჩართვისთვის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. გისურვებთ წარმატებებს და ჯანმრთელობას და იმედი მაქვს, რომ მალე ზაზასაც და ზაზას და სხვების თავისუფლების შესახებ გავიგებთ.
Zaza Gakheladzes ambit vagzelebt saubars politolog Paeta Zakhareishvilitan, rusuli okupatsia chveni qoveldghiurobis samtsukharo natsili gaxda, miukhedavat amisa dghemde ver dgeba sarto shetankhmeba imaze, rom ruseti okupantia. Rigi adamianebisa sakutar amgvar ganqobebs ekonomikuri faktorit khsnis, rigi ki rusetis rogorc mezoblis sababit. Qovelgvari mizezisa da sababis migma ki misgavsi ხაზის გაგრძელების შემთხვევაში ჩვენ ვკარგავთ ადამიანების სიცოცხლეს, თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას. ჩვენ პატა ზაქარიაშვილი რამდენიმე წუთში უნდა შემოგვიერთეს პირდაპირ ეთერში და ის არის სწორედ ხაზე. ბატონო პატა, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით, თქვენი ხმა რაღაც უნდა თითმეს ორგანიზმის. მოგესალმებით ბატონო პატა, შევეცდებით მაქსიმალურად კარგად გაგაგონოთ ჩვენი კითხვები და ბუნებრივია დავიწყებთ კონკრეტულად გახელაძის შემთხვევის შესახებ საუბარს. შეგვიძლია გავიხსენოთ ივლისი, როდესაც დააკავეს ის და შემდგომ უკვე თებერვლის თვე, როდესაც მოვისმინეთ განაჩენი. ერთგვარად რომ მიმოვიხილოთ სახელმწიფოს მხრიდან ამ პერიოდის განმავლობაში რა სახის რეაგირება, ძალისხმევა დაიხარჯა კონკრეტულად ამ საქმეზე და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები ახლა, რისი გაკეთება შეუძლია სახელმწიფოს? მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტია, ისაც მოხდა, მაგრამ მე მგონი რომ მიხვდეთ იმისა, რომ ეს არის აბსოლუტურად ცინიკური და აბსოლუტურად ამორალური ქცევა რუსეთის მხრიდან და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან საქართველოს რაღაც გარკვეული დამჯერმა უნდა გადაედგა, რათა აქამდე არ მისულიყო საქმე. თუ 12 წლიანი პატიმრობა გახელაძეს არანაირად არ ეკუთვნოდა, თუ გინდ გავითვალისწინოთ ის უსაფუძვლო და უკანონო ბრალდებულებები, რაც მას დააბრალეს. თითქოს მან ჰქონდა იარაღი და გაისოლა 10 ჯერ, ზღაპარი 10 ჯერ ვერ გაისოლა ადამიანის, თქვია, სანადირო თოფიდან, როცა მითუმეტეს ავტომატიანი ხალხი თავზე ადგა და დაჭრეს კიდევაც ფეხში. ასე რომ მანდ ყოფილიყო ადვოკატი და მე სულ ამას ვამბობ, რომ სამწუხარო საქართველოს ხელიდან უშვებს ხოლმე შანსებს, რათა სამოქალაქო სექტორის საშუალებით და სხვადასხვა ფონდების საშუალებით, უცხოური ფონდების საშუალებით შეიქმნას რაღაც პირობები, რომ ოჯახებმა, სახელმწიფოს არ შეუძლია ამის გაკეთება, მაგრამ ოჯახებმა დაიქირავონ ადვოკატები, მაღალი კლასის ადვოკატები, რომ წარსებობენ ცხინვალში არა, მაგრამ იგი ჩრდილოეთ ოსეთში და კავკასიაში არსებობენ, ვინც ებრძვიან იგივე ჩეჩნეთში რაც ხდება, ამ შემდეგ საკმაოდ სერიოზული ადვოკატა მთელი არსებობს, მთელი სისტემა ჩრდილოეთ კავკასიაში, რათა მოხდეს მათი დაცვა. და ბატონო პატა, აი თქვენ გადახვეთ ცოტა ამ სისტემაზე, თქვათ მათი დაცვა როგორ შეიძლება მოხდეს და თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ვაჟა გაფრინდაშვილის გამოცდილება, ჩვენ ახლა ვიდეოც ნახეთ ხო, ინტერვიუ ქონდა ბატონ ვაჟასთან და აი ცოტა ამის გათვალისწინებით და იმ ინფორმაციის გათვალისწინებით, რაც გაქვთ თქვენ კონკრეტულად აი მსგავს შემთხვევებზე, ხო? რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს ამ შემთხვევაში გახელაძის ოჯახს, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები თქვენ? ხო, გახელაძის შემთხვევა სამწუხაროდ ქვია, ძალიან ისეთია, რა ქვია, უნიკალურია და მძაფრია. ისე ვამბობ, რომ 12 წელს აძლევენ ადამიანს, რომელსაც კვლობა აქვს ჩადენილი საშინელ ფორმებში და ამ ადამიანს ყველაზე მეტი რაც შეიძლება ჰაერში შეიძლება გაესოლა ერთჯერ, ან მაქსიმუმ ორჯერ, არ ვიცი რომ დაუმიზნებია და რომ დაჭრილია და რომ მოკლული არ ავდა, ანუ არანაირად არ შეესაბამება თუ უკანონო კანონმდებლობით ეს საშინელი. ამიტომ აშკარად არა ნამუშევარი და ეხლა აპელაცია რამდენი ხანი არ ვიკი და არ ვიცი რამდენია თქვენ კითხვაზე რა უნდა აკეთოს ეხლა მაინც ხელისუფლებამ, ეხლა ცოტა გვიანა, მაგრამ მაინც უნდა დაიქირავონ ვიღა თუ აპელაცია ესწრება, დაიქირავონ ვინმე ადვოკატი, რომელიც შეიძლება გაასაჩივროს და ახალი გარემოებები ნახოს და ხელახლა დაიწყონ ის ამ კამათი ამ აფსაკეთზე სასამართლოში. ჩვენ გვაქვს მაგალითი თამარ მიარაკიშვილი არის ახალგორში, რომელიც სამი სასამართლო მოიგო, იმიტომ რომ ქვია არის აქ საშუალება რომ საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის საშუალებით კონდეს დაიქირავოს ადვოკატი. ამიტომ რასაც მოყვებია ზღაპარი არა, მეც მე არაერთხელ გვიმუშავია, როცა ჩვენ გამოგიყვანი ადამიანები 12 წლიანი პატიმრები გამოგიყვანია და 16 წლიანი პატიმრები გამოგიყვანია, უბრალოდ ამაზე აფიშირება არ ხდებოდა ხოლმე, იმიტომ რომ ამით საქმე ხოლოდ ფუჭდება. ამიტომ მე მგონი რომ ხელისუფლებამაც უნდა გადახედოს თავის სტრატეგიას, რამდენად მონგებიანია მხოლოდ უცხოელებზე აპელირება, ძალიან კარგია, უცდებელია, მადლობეს მეტი არაფერი არ გთქვი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიმართ, მაგრამ ჩვენ თუ ხელი არ გავანძრიეთ მარტო მათი მხარდაჭერა საკმარისი არ არის. საჭირო ისე ვამბობ, რომ მეტი დიალოგი, მეტი კონტაქტები აფხაზურ და ოსურ მხარეებთან, სამწუხაროდ დაემთხო იგივე აფხაზეთშიც ბებუა საქმეც ზუსტად ასევე მოულოდნელად ძალიან დიდი ვადა ის მისცეს, საქვია, საჟელი მისცეს ბებუას გალში, როცა მან არავინ არ დააზიანა ადამიანი, არავითარი სხორპლი არა, დროშა დაწვა, რაც შეიძლება იმ კანონმდებლობით რაღაც
ჩვენთან საგზალურია ხოთაშო დოში დაწვა, მაგრამ 9 წელი ნუ გამოოგნებელი შეს არის, რა ქვია, რაოდენობა. ორივე შემთხვევაში შეიძლებოდა მუშაობა მხარეებთან, აფხაზლოს მხარეებთან დალაპარაკება არის ხალხი, ვისაც შეიძლება დალაპარაკება. სხვა სტრუქტურებია, ფორმალური, არაფორმალური და სულ ცოტა ხალხ გაიპიტებს გამოუშვებდნენ არნერს არ მეორეს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ორივეს რაღაც კონდა აფხაზური და ოსური უკანონო კანონმდებლობებით რაღაცა ბრალდებები, თოფი, გასროლა, დროშის დაწვა, მაგრამ არა 12 და 9 წელი, იქნებოდა 2 და 3 და 5 წელი მაქსიმუმ. დიახ, აი ბატონო პატა, დიახ, თქვენ აღნიშნეთ ეს არ ყოფილა ერთჯერადი შემთხვევა, თქვენ თვითონ მოიყვანეთ მაგალითები, როგორც ცხინვალის ასევე აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანების დაკავების და გადაყვანის, რომ შევადაროთ ერთგვარად და შევაჯამოთ გასული წლების განმავლობაში ამგვარი გააქტიურება და ასევე მკაცრი სასჯელი რისი მანიშნებელია, რა საერთო სურათი იქნება ამ თითოეულ მაგალითს რომ მივყვეთ. მე ამას მარტო 20 წელია ამ საქმეში ვარ ჩართული და სულ მუდმივი კონტაქტები მაქვს აფხაზოს მხარეებთან, ოფიციალურთან, არაოფიციალურთან და ყველა აღნიშნავს რომ სული გაუცხოებაა. სული გაუცხოება, არათერ დიალოგი არა. მე გარკვეულწილად ვფიქრი, რომ ვინაიდან კონტაქტები არანაირი არაა და მხოლოდ გადატანილია ყველაფერი საგარეო კონტაქტზე და მხოლოდ რუსეთის დაბრალებაზე და თვითონ პირდაპირ კონტაქტები არ არის აფხაზოს მხარეებთან, შეიძლება ესენი ბრაზობენ კიდევაც არ გამოურიცხავ, რომ მათ არ თვლიან არც კონფლიქტის მხარედ, არც მოლაპარაკების მხარედ და შესაბამისად ღებულობენ გადაწყვეტილებას ისე, რომ არ არის არანაირად თქვათ ასე გააზრებული, შეჯერებული ქართულ ხარესთან. ახლა მართლაც ახლა ბევრამეს ვერ მოყვები ხოლმე, იმიტომ რომ ბევრამეს დამტკიცება შეუძლებელია, მაგრამ თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ყოველი მოლაპარაკებების დროს, ასე დროს შეიძლება ადამიანი 12 წლიანი პატიმარი პირდაპირ არ გამოუშვარ, მაგრამ აძლევდნენ შედარებით დაბალ იმას თაიმაქია ქვია პატიმრობას და შემდეგ ხდებოდა უფრო იოლად გამოყენება, გამოყვანა. ანუ მე რასაც ყვები ეს ყველაფერი გამოცდილება, ეს არის რაღაც ფანტაზიები და უცხო ქვეყნის გამოცდილება, ეს არის ყველაფერი რაც არის ჩვენ გონია ოსურ და აფხაზურ მხარეებთან. ამიტომ მე მაინც გონია, რომ ეს არის შედეგი სრული გაუცხოების აფხაზურ და ოსურ საზოგადოების მიმართ და მხარეების მიმართ და სრულიად იგნორირება მათი პოლიტიკისა, მათთან ურთიერთობებისა და მთელი ყურადღების გადატანა მხოლოდ რუსეთზე. რუსეთს თავისი, რა თქმა უნდა, ცოდვები აქვს და რუსეთზე მუშაობა საჭირო და აუცილებელია, შეიძლება 10ჯერ მეტი და 10ჯერ მეტი ვიდრე ვაკეთებთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა ქონდეს ურთიერთობები აფხაზეთის მხარეებთან. ბატონო ბატონო, აი ამ საკითხი, დიახ, აი ამ საკითხში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი თემას თქვენ გადაწყვეტილებს. თქვენ გადაწყვეტილებები ახსენეთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რაც იხილა თელმა მსოფლიო თითოეულმა ჩვენგანმა, ეს არის სასამართლო სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილება, ხო? 12 წლიანი დავის შემდეგ ჩვენ უკვე მივიღეთ ის რეალობა, რომ დააკმაყოფილა სასამართლო საქართველოს სარჩელი რუსეთის წინააღმდეგ. აი ეს გადაწყვეტილება რამდენად პოზიტიურია ჩვენთვის და ზოგადად აი ამგვარ საქმეებში, რაც ადამიანების გატაცებას, მათ დაკავებას, თავისუფლების აღკვეთას მოკლედ, ეს გადაწყვეტილება რამდენად გააძლიერებს ჩვენს პოზიციებს, როგორ შეაფასებდით? ეხლა ვიდრე ბებუა საქმეს და გახელათი საქმეს ორივე თქვათ ასე შეიკერა, ვიტყოდი ასე, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებამდე. ამიტომ პირდაპირ ვერ დავაკავშირებ მე ამ თქვათ ანგარიშტორებას დავარქვიოდი, სხვანაირად ვერ დაარქვიო მას, საჯოსაც კი ვერ დაარქვიო ნორმალურად, ამ ანგარიშტორებას ვერ დავაკავშირებ პირდაპირ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას. რაც შეიძლება სტრასბურგის გადაწყვეტილება, ეს უნიკალური გადაწყვეტილება, პოლიტიკური მასაა საფუძველი ჩემთვის, თუმცა ეს არის წმინდა წყლის სამართლებრივი და ადამიანის უფლებები და გამომდინარე. უნდა გვახსოვდეს, რომ სტრასბურგის სასამართლო ეს არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. და ის არჟის არავის სიხებში არავის არ უშვებს, არა ის არ განიხილავს სისხლის სამართლის საქმეებს, არამედ მხოლოდ ადგენს ადამიანის უფლებები დაირღვა თუ არ დაირღვა, თუ დაირღვა ვისი პასუხობები დაირღვა და ვინ უნდა აგოს პასუხი ამაზე. და როგორც წესი ავალდებულებს დარღვო, ვინც დაარღვია იმ ხარეს, როგორც ის სახელმწიფოა ეს ხოლმე, ეს არის ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფო უნდა იყოს და ავალდებულებს მას გადაიხადოს შესაბამისი გარკვეული კომპენსაცია, ეს ერთი ერთად დავალება მას შეუძლია გააკეთოს, ეს გასცეს ეს სავალდებულო და არ მომეთო დაავალო სახელმწიფოს გამოძიებული იქნას ეს საქმე, უკვე სახელმწიფოს შიდა საქმეა ესა, რომ აი ჩვენთან მაგალითად ახლა ხას სხვა მიმართულებით ნაცვლად მოძრაობის და დარღვეული ადამიანის უფლებებზე დაეკისრა სახელმწიფო საქართველოს ვალდებულებები და საქართველოს დაიწყო გამოძიება, სულ სხვა თემას ეხება. ანუ სტრასბურგის სასამართლო, ანუ როგორც კი სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება მოხდება რეალიზებული, ანუ კომპენსაციები მოხდება გადახდილი, ის დაასრულებს თავის თუ შეიძლება ასე თქოს იურისდიქციას, მაგრამ რჩება პოლიტიკური იურისდიქცია, სადაც წერია მკაფიოდ, რომ 12 აგვისტოს შემდეგ
იმ ტერიტორიაზე 10 ოქტომბრამდე მაგას გრძელდება დღემდე, თუ არაფერი არ შეცვლა, 12 აგვისტოს შემდეგ იქ იურისდიქციას ახორციელებს რუსეთი, მისი ჯარებით, მისი ადმინისტრაციით. შესაბამისად, ყველაფერი რა ხდება იქ, რუსეთის პასუხისმგებლობის ქვეშაა. ესა უდიდესი მონოპოლარი ჩვენი. ანუ ჩვენ კი ვამბობთ, რომ რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ ახლა სასამართლო ამბობს, ამას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ჩემთვის. იქ სხვა მნიშვნელობა საკითხებია, რომ 8 აგვისტოს დაიწყო ომი და 7 აგვისტოს ომსაც უკვე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მუდმივად გვაჯერებდა, რომ არ იყოს სინამდვილეს ახლოს არ იყო. იქ კაფეო და ნათქვამის სამხრეთ ოსეთი და არანაირის ხო სხვა სახელი არ აქვს ამ ტერიტორიას. სასამართლოს გააცხოთილებს უკვე სასამართლო უკვე მაღალი დონეა. თუ ჩვენ გვინდა რომ დავემორჩი და რუსეთი დაემორჩილოს მას, ჩვენ სულ დავემორჩილოთ მას. ამიტომ პოლიტიკურად მან გააძლიერა სიმართლე, რაც რეალურად ხდებოდა ჩემი ადამიანები, რომელიც მუდმივად კამათობთ ხოლმე რაღაც საკითხებზე, იქ ძალიან ბევრი არგუმენტებია ჩემთვის, მაგალითად, რათა დაუპირისპირდო, როგორც მაგალითად რუსეთს და უთხრა რომ აი რა წერია აქ ასე შემდეგ, ასე შიდა ქართულ დისკუსიაში ძალიან ძლიერი არგუმენტები ჩაიდო ამ სასამართლო გაწყვეტილებაში. დიახ, ბატონო პატა, და შემდეგ საკითხზე უნდა გადავიდეთ, როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, გარდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქალაქეთა უკანონო დაკავებისა, ასევე მნიშვნელოვანია ბოლო წელი იმ გარემოდან გამომდინარე, რომ პანდემიის პირობებში ოკუპირებულ ტერიტორიებზე გასასვლელი გზები ჩაიკეტა და შეიძლება ითქვას ამ მხრივ საინტერესოა ამ წლის განმავლობაში როგორი იყო ადგილობრივთა ყოფა და რა ინფორმაციას ფლობდით ამის შესახებ, რადგან ეს თქვენ როგორც ახსენეთ, ერთ-ერთი მთავარი დეტალი არის გაუცხოება და კომუნიკაციის ნაკლებობა ამ თემებზე საუბრის დროს. როგორც მე ვიცი, დღეს სწორედ სახელმწიფო მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ დღეიდან იხსნება გალის გამშვები პუნქტი. ძალიან კარგი ენგურის გამშვები პუნქტი, იმიტომ რომ მართლაც განსაკუთრებით ქართული მოსახლეობა, რომელიც ჩარჩენილი იყო გალის რაიონში, მოგესალმებით, გალის რაიონი იმდენად არ არის ინტეგრირებული დანარჩენ აფხაზეთთან სამწუხაროდ, ვიდრე რამდენ ინტეგრირებულია დანარჩენ საქართველოსთან უფრო მეტად, ზუგდიდთან და ზუგდის რაიონთან. ამ ფონზე, როცა კი გამოცხადა პანდემია და საქართველომ ჩაკეტა ყველა გარკვეული ტერიტორიები, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიებიდანაც ძნელი იყო გადმოსვლა, გალის რაიონის მოსახლეობა ძალიან გაუჭირდათ მათ, იმიტომ რომ უმრავლესობას რუსული პასპორტებიც არა აქვს, იგივე რუსეთში ემოგზაურა და ასე შემდეგ, და ამიტომ ეს გადაწყვეტილება დღევანდელი რო იხსნება ამ ხნის განმავლობაში, თითქმის მთელი ერთი წელი ჩაკეტილი იყო გალელები და ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო. გარდა ამის, აფხაზები, რომლებიც გადმოდიოდნენ სამკუნალოდ დანარჩენ საქართველოში, არა მარტო სამკუნალო, სავაჭროდ ნათესავებთან, მეგობრებთან, ყველა მათ ეს შეზღუდული ჰქონდათ ეს გადასვლა და დღეიდან ეს იქნება და ეს მისასალმებელია ნამდვილად ეს გაწყვეტილება. Ну, job და ადრე თუ რაღაც აზრი არ გამაზლაპარ, კარგია რომ დღეს მაინც მიიღეს ეს გაწყვეტილება. გალელები ძალიან დიდი ხანია უკვე ჩიოდნენ, რომ ძალიან უჭირდათ მათ გამოკეტილ სივრცეში ყოფნა ხოდგარის რაიონში. ვერცხლში ვერ მიდიოდნენ ნორმალურად, იქ არაფერი არ საქმებოდა და ეს არ არის მათი თუ შეიძლება ასე თქვას არეალი, სადაც მათ ელოდებიან. დანარჩენ საქართველოში კიდე ჩაკეტილი იყო ყველაფერი და კარგია რომ გაიხსნა. დიახ, ბატონო პატა, ბოლო კითხვა გვექნება თქვენთან, ბუნებრივი აუცილებლად უნდა კითხოთ, საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური ამბები, ოპოზიციის ბოიკოტზე მაქვს საუბარი, თქვენ სწორედ აი კონკრეტულად არჩევნების შემდგომ დაადგენილ რეალობის შესახებ გვაინტერესებს თქვენი შეფასება, რა პოლიტიკური ვითარება გვაქვს ახლა და როგორ წარმოვიდგენიათ აღნიშნული პოლიტიკური კრიზისის განმუხტვისთვის რა იქნება აუცილებელი, რომ პოლიტიკური ვითარება დასტაბილურდეს ჩვენს ქვეყანაში? ანუ პოლიტიკური ვითარება საქართველოსში შიგნით რაღაც უათ ისმის თქვენი? დიახ, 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 შიდა პოლიტიკური ვითარება, ოპოზიციის ბოიკოტი ამ შემთხვევაში და ის ვითარება, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ნუ სამწუხარო ამბავი ხდება, სამწუხარო ისა რომ უკვე ოქტომბერში დასრულდა არჩევნები და დღემდე ვლაპარაკობთ არჩევნების შედეგებზე. ანუ თითქოს ქვეყანა სხვა საქმე არაფერი არაა. ესა ძალიან შემატუხებელია მე მგონი საზოგადოებისათვის და ისო საზოგადოება ნეიტრალური, ამის ყველაფერზე ქუჩაში არ გამოდიან და არც არ გამოყვებიან. ეს შვენიერი მაგალითია, რომ ეს არ ეხება სახელმწიფო საქართველოს. ქართულად ცნებას აწყობს, რომ დიდხანს გაწელოს ლაპარაკი, შემოდიან არ შემოდიან, იმიტომ რომ პასუხობა ნაკლებად ეკისრება მათ, იმიტომ აი ხო ხედავთ არ შემოდიან და ოპოზიცია კიდე მოდიოდ ერთი ნაკუწ შესვლა შესვლაზე კიდე ამხელა წიოკია ხოლმე. ამ დროს მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი მოხდა, გუბერნატორები დაინიშნენ. ახალი 4 კაცი შეიცვალა და თე ყველა პოლიციელი დაინიშნა. ანუ ამ დროს ქართული ოცნება ემზადება შემდეგი არჩევნებისათვის, ადგილობრივი არჩევნებისათვის და ხთავს არა მარტო პარტიულ რესურსებს, არამედ პოლიციის რესურსებსაც. და ამაზე ხმარა რესპუბლიკო პარტიამ, რა თქვა, კი ბატონო, მნიშვნელოვანია, მე არ მომარმდები ლაპარაკობთ ამაზე, მაგრამ მთელი ორი დღე ლაპარაკობთ, რა თქვა, რესპუბლიკო პარტიამ და რომ გუბერნატორები ყველა პოლიციელები არიან. ამაზე ხმას არ ნარიღებს.
რომ პოლიტიკოსები არ არიან, რომ პოლიციური სისტემა იქნება ქვეყანაში. ამას ხმას, ანუ რასაერთოდ რაღაც აბსურდულ თეატრში, აბსურდ თეატრში, რაღაც სიურეალიზმში ვარ საერთოდ, სად არ ვიცით რა ქვეყანა გვაქვს და როგორ მუშაობთ და ამდენს ყარაბაღში ამბები მოხდა და თლიან შეიცვალა მთელი კავკასია და არავითარი რეაგირება, არავითარი კინიგზები იცვლებიან, მოძრაობა მიმდინარეობს. ასეთი გეოპოლიტიკური ძვრები რაც მოხდა კავკასიაში 100 წელი არ მოხდარა და ჩვენ და თითქოს არაფერი არ მოხდარა ის ერთი კაცი შევა პარლამენტში თუ შევა მოხალათი იქნება თუ თლაკაიკასი არ იქნება. აი ამის თიკეთ არ მიდის საზოგადოებრივი დისკუსია. ეს არის ძალიან დამაფიქებელი და შემაშფოთებელი. ამიტომ ოპოზიცია საქართველოს ბოიკოტის რეჟიმი როგორც ჩანს ისინი არაპირებენ ამის შეცვლას, ისინი აპირებენ რომ მიაღწიონ ვადამდელ არჩევნებს, არ ჩანს არანაირად ვადამდელ არჩევნები იქნება, ამისთვის არ ემზადება ქართული ოცნება, ქართული ოცნება შვიდათა, წყნარათა, ნირვანაშია, ბედნიერია ძალიან კარგათა. ივანიშვილი წავიდა იმიტომ რომ შვიდათა სიტუაცია და ის როგორც ციკარასავითა მოდეს მაშინ როცა უჭირს ქართულ ოცნებას და მიდის მაშინ როცა უხილს ქართულ ოცნებას. ასე რომ ამ ფონზე ქართულ ოცნება ბედნიერია და მიდის там абсолютურად შუიდა წყნარად ადგილობრივი არჩევნებისათვის და ოპოზიცია იმის ნაცვლად რომ იმუშაოს ადგილობრივ არჩევნებზე რაღაც ჰიპოთეტურ ფანტაზიებში იხარჯავს თავის ენერგიას და ვადამდელ არჩევნებს ეხა უჭება რაც აბსოლუტ არარეალური ჩანს თუ საზოგადოებასთვის არ არის ეს მნიშვნელოვანი ადგილობრივი არჩევნები მოვა და ვადამდელი არ მოვა კეთილი ინებოდა გაითვალის როგორც გაზაფხული და შემოდგომა და ზამთარი მოვა ისე მოვა ადგილობრივი არჩევნები სულ მალე 9 თვეში და ჯობია ამაზე იმუშაოს ოპოზიცია ვიდრე ასე ფანტაზიებში იფრინონ. დიდი მადლობა ბატონო პაატა ზაქარიაშვილი იყო კონფლიქტოლოგი ჩვენ სტუმარი, საუბრობდით ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოქალაქეთა უკანონო დაკავებისა და ასევე შიდა პოლიტიკურ ამბებს. და მარიამ ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. პანდემიის კვალდაკვალ ყოველი მომდენო ტალღის შედეგად სულ უფრო იზრდება მოსახლეობაში დაძაბულობის, შფოთვის, გაურკვევლობისა და ზოგადად ფსიქიკური სტრესის დონე. სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვა საშუალებით ცდილობს პირველადი ჯანდაცვის სერვისების გაძლიერებას, თუმცა ყველაფერ ამის მიღმა რჩება ადამიანის ფსიქო ემოციური მდგომარეობა, საჭიროებები როგორც ინდივიდუალური, ისე კოლექტიური. ჩვენ შემდეგი ინტერვიუ სწორედ ფსიქიკურ ჯანმრთელობას შეეხება, ამის გასარკვევად თუ რა უშუალო გავლენას ახდენს კორონავირუსი საქართველოს მოსახლეობაზე. კვლევა ჩატარდა ამ ეტაპზე, კვლევის პირველი ნაწილი უკვე დასრულებული და გაანალიზებულია. კვლევის საფუძველზე შესაძლებელია ყველაზე მწვავე ფაქტორებისა და მათზე მორგებული რეკომენდაციების გაცემა. ფსიქომომსახურების სერვისის სიძვირის გამო ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ახერხებს ელემენტარული რჩევების მიღებას. იმედია ჩვენი ინტერვიუ მცირე გზამკვლევობას გაგიწევს. ამ თემასთან მიმართებით ჩვენ კი დავტოვებთ ინტერვიუს და დაგემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე დაუბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ დროებით. ნახვამდის. მოგესალმებით. გასული წლის მარტიდან მსოფლიოში ახალი პანდემიური დღისწესრიგი გავრცელდა, რომელმაც სრულიად შეცვალა ჩვენი ყოველდღიურობა. პანდემია ძალიან მტკივნეულად აისახა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. ჩვენ სტუმარი იქნება ნინო მახაშვილი, გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში, თბილისის ოფისის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენი ონლაინ სტუმარი. საინტერესოა რა ურთიერთ მიმართება იკვეთება COVID-19-სა და ფსიქიკურ ჯანმრთელობას შორის. მადლობა მარიამ, მადლობა მოწვევისთვის. მიყვარს თქვენი გადაცემა და მოხარული ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ. აქ არის ბევრი სხვადასხვა ფაქტი, რეალური ობა ან შიში, თქვა შეიძლება რეალური შიში არ იყოს, მაგრამ რეალობა მაგალითად რომ შეზღუდვა გვაქვს, რეალობა რომ სკოლაში ბავშვი ვერ დადეს, რეალობა რომ სამსახური დაიგეტა, რეალობა რომ სამსახური დავკარგე, ხო? ეს ყველა სტრესორია, მაგრამ ამავე დროს არის შიში და შფოთვა, როგორც სტრესორი რომ დავინფიცირდე, ჩემი ახლობელი დაინფიცირდეს. ადამიანები სოფლიოს მასშტაბით აღმოჩნდნენ დაუსრულებლობის სტრესის წინაშე, საკუთარი შიშების წინაშე. თქვენი ორგანიზაცია გაზაფხულის პერიოდიდან ზაფხულში კვლევას ატარებდა სწორედ თუ როგორია ფსიქიკური ჯანმრთელობაზე COVID-19-ის პანდემიის გავლენა. კვლევის პირველი ეტაპი დასრულებულია. შეგვიძლია მაგალითების სახით და აი კვლევის ძირითადი მიგნებების შედეგების შესახებ საუბრით, ერთგვარად სურათი და შთაბეჭდილება დაგვრჩეს თუ რა გავლენა იქონია ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე სწორედ პანდემიამ COVID-19-ის გავრცელება. თუ ადრე გავრცელებადობა, ასე ვთქვათ, პრობლემებისა სოფლიოში დაახლოებით 20% იყო და ეს ჩვეულებრივი პროცენტია, სამწუხაროდ ყოველ მეხუთეს პრობლემა აქვს.
ამჯერად 40%-ში გვაქვს პრობლემა და ეს არის აი მაის-ივნისის მონაცემები. თქვა 30%-ში დეპრესიული ნიშნები, ან 20%-ზე ზემოთ შფოთვითი აშლილობის ნიშნები, ან პოსტტრავმატული სტრესული აშლილობის ნიშნები არ არის ესეთი ადვილი გადასატანი, იმიტომ რომ ეს მარტო აშლილობას არ ნიშნავს, ხო? ეს ნიშნავს, რომ ადამიანი არის უხალისო, უინტერესო, ყოველდღიური ფუნქციონირების ხარისხი დავარდნილი აქვს, ან პირიქით, ადამიანი არის გაღიზიანებული, მტრული, აგრესიული, იმპულსური, იმატებს ძალადობა, იმატებს ბავშვზე, ვთქვათ, ძალადობას. აი, ბავშვები ახსენეთ საუბრის დროს. საინტერესოა ბავშვების და მოზარდების ფსიქიკური ჯანმრთელობა როგორ განვითარდა, ასე ვთქვათ, რა ეტაპები გაიარა პანდემიის დროს, რადგანაც მათაც მოხვდათ იზოლაციაში ყოფნა, სკოლები დახურეს, უფრო მეტი დროის გატარება მოუწიათ გაჯეტებთან. ბავშვებს სჭირდებათ ემოციური განვითარება და სოციალური განვითარება. ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, სოციალური არსებები და აი ამ განვითარებას მხოლოდ ოჯახში არა, ჩვენს გარემოში ვეძებთ და ვპოულობთ. ითვლება და შესწავლილია, რომ ფაქტიურად ძალიან იმატებს დეპრესიის შფოთვის მაჩვენებლები ბავშვებშიც და ამავე დროს შესწავლილია, რომ ბავშვები, რომლებიც არ დადიან, თქვა, სკოლაში, ჩამორჩებიან განვითარების აი ამ ტრაექტორიას, რაც სხვა დროს ექნებოდათ. თუ ადრე წამყვანი სტრესორი იყო ძირფასი ადამიანების დაინფიცირება, ეხლა წამყვანი სტრესორი არის იზოლაცია, სოციალური იზოლაცია, ჩაკეტილობა. ჩვენ თუ გვინდა, რომ რაღაცნაირად ჯანმრთელობა შევინარჩუნოთ, ფრთხილად, ძალიან გულისხმიერად და პასუხისმგებლობით, მაგრამ მაინც უნდა რაღაცნაირად ამ ეტაპზე შევარბილოთ, საგრძნობლად შევარბილოთ ეს შეზღუდვები, რადგან ფსიქიკა დაიტვირთა ბავშვისაც და მოზრდილისაც. იმ ადამიანების მდგომარეობაც ასევე ძალიან საინტერესოა, ვისაც პანდემიამდეც ჰქონდა გარკვეული აშლილობა თუ საჭიროება. ამ ადამიანების ბედი როგორია პანდემიის ფარგლებში? თქვენ ახსენეთ, რომ მომართვიანობა გაიზარდა კონკრეტულად თქვენს ორგანიზაციაში. პანდემია ამწოვებს, აღრმავებს იმ პრობლემებს, რაც უკვე გვქონდა ადრე, ან აჩენს ახალს, ხო? და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გამოკვლეულ ქვეყნების ლამის 90%-ში აი ეს ჯანდაცვის, ფსიქიკური ჯანდაცვის სისტემები ძალიან დაზიანდა. ხო, ეს ინსტიტუციებია, წამლისგაცემა, ეს ძალიან დაზიანდა. ეს არის ერთი, მხოლოდ ერთი ასპექტი იმ პრობლემისა, რაზეც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ადამიანებს, ვისაც მძიმე ფსიქიკური აშლილობა აქვს, ვისაც ეპიზოდები აქვთ მწვავე, ვისაც სჭირდება, თქვა, სტაციონარული მკურნალობა, ან სჭირდებათ სათემო მკურნალობა, ეს აი ამ ჩვენი დიდი მოსახლეობის მხოლოდ ალბათ მაქსიმუმ 3%-ია. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ 40%-ზე, რომელსაც მძიმე ფსიქიკური აშლილობა არ აქვს, მაგრამ სერიოზული პრობლემების წინ დგას, რაც უკვე, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობას საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემად აქცევს. როგორია საქართველოში პრაქტიკა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ზრუნვის, გულისხმობ სახელმწიფო სერვისებს, კონკრეტულ რეგიონებში მუნიციპალურ დონეზე სერვისებს, რამდენად არის ჩვენი ქვეყნისთვის პრიორიტეტული და შეიცვალა თუ არა გარკვეულწილად მიდგომა, შეიძლება ვთქვათ, გახდა თუ არა უფრო მეტად პრიორიტეტული პანდემიის გავრცელების შემდეგ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველი უნდა ვიცოთ, რომ საჭიროა პრევენციული ღონისძიებები, მერე საჭიროა ადრეული ჩარევა, ოვნა და დროული დახმარება და მერე უკვე მართვა არის საჭირო მდგომარეობისა და ამისათვის ძალიან ბევრი ქვეყანა მობილიზდა, რა თქმა უნდა, და გახსნილია ძალიან ბევრი დახმარების ცხელი ხაზი და ასე ვთქვათ, აი დისტანტური ფსიქოსოციალური კონსულტირების სერვისებია გახსნილი, მაგრამ არა საქართველოში სამწუხაროდ. საქართველოში უზარმაზარი რესურსი მიდის პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერებაზე, რაც ესეც უნდა იყოს, მაგრამ ფსიქიკური ჯანმრთელობა სამწუხაროდ არ არის პრიორიტეტული.
ვერ ვგრძნობ ჩვენ ამ პრიორიტეტიზაციას. თქვა სახელმწიფოს მხრიდან თუ რამე სერვისი არსებობს, ეს არის დონორული დაფინანსებით, ჩვენ ტექსტის მეშვეობითაც კი ვაკეთებთ უკვე ზოგს იმის საშუალებაც არ აქვს, თქვა ინტერნეტის თქვა გამოყენება. კი, ხა ზუსტად ეს არის ფინანსური მხარე, რა. ეს ეფექტური დახმარება და ჩვენ ეს უნდა დავნერგოთ წინამდებ შემთხვევაში ქვეყანას ძალიან დიდი თვირთი ექნება. ძალიან ბევრი ადამიანი როგორც კვლევების შემდეგ ასევე ძალიან მარტივად სოციალურ ქსელში სხვადასხვა ჯგუფში ითხოვს დახმარებას და ძირითადად როდესაც ურჩევენ კონკრეტულ თერაპევტს, შემდეგი კითხვა არის ღირებულებასთან, კონსულტაციის ღირებულებასთან დაკავშირებით. როგორ შეიძლება გახდეს უფრო მეტად ფინანსურად ხელმისაწვდომი ჩვენი მოქალაქეებისთვისაც? ამას ძალიან დიდი და სისტემური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღება სჭირდება, რომ ფაქტიურად ქვეყანამ აიღოს, გააკეთოს სტრატეგია. მე არ ამგონია, რომ ქვეყანას ჰქონდეს ამის რესურსი, რომ უფასო დახმარება შესთავაზოს, მაგრამ ფაქტია, რომ აი მაგალითად ჩვენ გვაქვს უკვე მოკლევადიანი 3-5 სესიანი მართვის მოდულები, რითაც ასე თუ ისე ადამიანის სწავლოს ამ თავისი სტრესის მართვას და თავისი ემოციური დისბალანსის რეგულირებას. ესეც კი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაკეთდეს. ადამიანი მაგალითად კორონავირუსით დაინფიცირდება, ხშირად იყო შემთხვევები, როდესაც სუნთქვის პრობლემა ექნებოდა, თუმცა ხდებოდა რთულად გარჩევა, იყო ეს პანიკური შეტევისგან გამოწვეული სუნთქვის პრობლემა თუ იყო მდგომარეობიდან გამპირობებული, და ასევე ძალიან ხშირად ადამიანებს უკვე პოსტკოვიდურ მდგომარეობაში მთელი რიგი შფოთვები და შიშები უჩნდებათ. ბოლოს აუცილებლად უნდა გთხოვოთ ერთგვარად გარკვეული რჩევები, სასარგებლო გზები. როგორ შეიძლება ადამიანებმა, რომლებმაც გამოიარეს კოვიდი, ასე ვთქვათ, ან რომლებსაც არ გამოუვლიათ, მაგრამ მაინც აქვთ ეს შიშები და განცდები, რომ ურჩიოთ, როგორ შეიძლება, როგორ შეუძლიათ და როგორ შეგვიძლია შევამციროთ ეს შფოთვები, შიშები და განცდები? ვიცით, რომ პოსტკოვიდურ პერიოდში ადამიანებს უქვეითდებათ კონცენტრაციის უნარი, უქვეითდებათ გადაწყვეტილების მიღების უნარი, უქვეითდებათ ვთქვათ ინტელექტუალური შესაძლებლობების, საზრუნო პროცესების უნარი. არ უნდა შეეშინდეთ, ეს აღდგენადია და ეს უბრალოდ გამოფიტვის და აი ამ სწორედ ნევროლოგიური ზემოქმედების ნიშანია. ძალიან ხშირად ხედავთ ღრმა პანიკურ შეტევებს სუნთქვის უკმარისობით. და როდესაც ეს შეტევები არის, უნდა, რა თქმა უნდა, დიფერენციალური დიაგნოსტიკა უნდა გაკეთდეს, მაგრამ უმეტესად ახლა ჩვენს პრაქტიკაში რასაც ხედავთ, ნამდვილად ღრმა შფოთვითი, მწვავე შფოთვითი ეპიზოდებია, რომელიც მართვადია, ღრმა დიაფრაგმული სუნთქვა და ვთქვათ ნახონ ადამიანებმა ეს რა არის, ვიწყებთ რელაქსაციის სწავლით, ვთქვათ კუნთოვანი რელაქსაციის სწავლით, ვსწავლობთ ყურადღების გადატანას, ერთ-ერთი მშვენიერი მოკლევადიანი სტრატეგია, ვთქვათ რაღაცა ღრმა სტრესულ მდგომარეობაში ყურადღება რო გადაგვაქვს ან თვლით, ან მაღალი მუსიკით, ალბათ უკვე ადამიანები ამას აკეთებენ, იმიტომ რომ რაც დაიწყო ეს პანდემია, იმის შემდეგ ვღაღადებთ, ვთქვათ რა არის სტრესის მენეჯმენტის მთავარი ტექნიკები, ამას უნდა ვაკეთებდეთ, ხო? იმის გარდა, რომ აუცილებლად უნდა ვივარჯიშოთ, ვისეირნოთ, ახლობლებთან ვიყოთ, რადგანაც ეს გაზიარება და მხარდაჭერის შეგრძნება ერთ-ერთი ძალიან ძვირფასი, ვთქვათ, ესა დამცავი საშუალება, და თუ პრობლემები გვაქვს, უნდა დავრეკოთ და მოვძებნოთ, ვთქვათ, დახმარება ეს ფსიქოსოციალური. რადგანაც ხანდახან მხოლოდ თვით დახმარება არ არის საკმარისი. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო. ბოლოს ასევე კითხავთ, აი კვლევის მეორე ეტაპის შედეგები დაახლოებით როდისთვის იქნება და ამ შედეგების გამოყენებას, ვთქვათ, რა მიზნებისთვის აპირებთ? შეიძლება თუ არა, ვთქვათ, დიალოგის რეჟიმი სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ ერთობლივი ძალებით მოგვარდეს და უფრო მეტი ყურადღება მიექცეს ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხს საქართველოში, თავიდან რომ ავიცილოთ ან შევიმსუბუქოთ ფსიქიკური ჯანმრთელობის პანდემია, როგორც თქვენ ახსენეთ. კვლევის მეორე ეტაპი ფაქტურად საკმაოდ მალე დაიხურება, ამიტომაც კიდევ ერთხელ მიმართავ, თქვა, მოსახლეობას, რომ შეავსეთ, მეგობრებო, ეს სურათს გვაძლევს, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. და ფაქტურად მარტში, აპრილში უკვე გვექნება მონაცემები.
მონაცემები გვექნება იმისა თუ რა შეიცვალა და რა მდგომარეობაში ვართ. მიზანი, რა თქმა უნდა, კვლევის ამარტო კვლევა არ არის, ის არის თუ როგორ გამოვიყენოთ პრაქტიკაში ეს შედეგები, რასაც დავინახავთ, აძლევს საშუალებას პროფესიონალს თქვა უკეთ დაგეგმოს დახმარების პროცესი და რა თქმა უნდა ჩვენ გვაძლევს კიცებულებას, რითაც უნდა ვესაუბროთ თქვა ხელისუფლებას და სახელმწიფოს თუ რა არის საჭირო ქვეყნისათვის. ანუ ეხლა ჩვენ გვექნება უფრო მეტი მონაცემი, რომ ვუთხრათ თქვა იგივე ჯანდაცვის სამინისტროს, რა სჭირდება ჩვენს ხალხს, რომ უკეთესად გაუმკლავდეს იმ ზემოქმედებას, რაც ამ უაღრესად რთულმა თქვა სიტუაციამ მოიტანა ქვეყანაში. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი. ჯანმრთელობას გისურვებთ. იცოცხლეთ, წარმატებები თქვენს. ჩვენი სტუმარი იყო ნინო მახაშვილი, ფსიქიატრი, ორგანიზაცია გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისის ოფისის ხელმძღვანელი. საუბრობდით პანდემიის ფსიქოსოციალურ ეფექტზე. მადლობა, რომ გვიყურებდით. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.